რატო მარაგვა იმის უფლება რომ კანონ მორჩილ საზოგადოება ჩავიდეთ დედაენის ძეგთან და რატო არ გვიშვიდენ იქ და რატო მუშვიდენ მამათმავლებს და გარკვეულებს დედაენის ძეგთან არ გვაქვს უფლება ვითქეთ დედაენის ძეგლი ძირში მაშინ როდესაც ეს გარეცები ესენი ეს არა ადამიანები და არა კაცები აქციას ატარებენი ყველას მოუწოდებ არ შეიძინოს არავინ ძალიან სწორ უზნეობას ზნეობით უნდა უპასუხოთ და არა უზნეობით ისევე ბოროტებას ბოროტებით ვერ დაამარცხებს სიკეთით უნდა დაამარცხოთ ზნეობრივად მოვიდეთ ძალიან ხო ის მიდეთ ის ადამიანები ვინც გეი პარადის ჩატარება უდოდა არიან საწოდავი ადამიანები მას ხორნალობა ჭირდება ხახო გვაიძულეს რომ დამდგარიყავით კუთხეში დედაენის ძეგლის უკან არ დავდექით, დავდექით ტროტუარზე და ამ ბიჭებთან ჩვენ არავითარი პრეტენზია არ აქვს, ესენი არიან ჩვეულებრივი საქართველოს პატრიოტები და ქართველი არის მომავალი არიან, მაგრამ ვინც ამათ ბრძანებამისა ჩვენი შევიწროების, ის არის დამნაშავე. წაიყვანონ იქ ახალგაზრდები ბიჭები თუ იმატყვიეთ ცოლება და ის არ ვიცი როგორ უწოდო ამას. LGBT კრატიზაცია უფრო არის საქართველოს ვიდრე თეოკრატია და ამიტომ მე მინდა რომ არ იყოს LGBT კრატია. მაგისაც პრობლემა არ აქვს ჯანმრთელობაზე. აგერ ჩვენი ეკლესიის მოძღვარმა მოდა. დავსხდეთ ხალხო, ვისაც შეგიძლიათ. დავიბალოთ, ეს საქონლებო. ეს ძალიან ხალხო, ყველა წესი შეგდეთ.